ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალში იმერეთის მხარეში მოქმედი არასამთავრობო ორგანიზაციების ყოველთვიურ საინფორმაციო საკოორდინაციო შეხვედრაზე დღეს ეკონომიკის განვითარებისა და ადგილობრივი ქონების მართვის სამსახურის უფროსმა პაატა კლდიაშვილმა ქუთაისის განვითარების სტრატეგიის პრეზენტაცია წარმოადგინა. აღნიშნული სტრატეგია შვიდი ძირითადი პუნქტისგან შედგება, რომლებიც ქალაქის განვითარებისთვის საჭირო ეტაპებს გულისხმობს. პრეზენტაციაში 2020 წლამდე ქალაქის განვითარების გეგმა იყო განხილული, რომელიც სამომავლოდ ქუთაისის დასავლეთ საქართველოს მთავარ ადმინისტრაციულ მომსახურების ცენტრად გახდომის საკითხი შედიოდა. პაატა კლდიაშვილმა სტრატეგიის ფარგლებში ქალაქში განათლებაზე, სამედიცინო სერვისებზე, ტურიზმზე, კულტურის, სპორტისა და ინფრასტრუქტურის განვითარებაზე ისაუბრა. პროექტი ქუთაისი 2020-ის წარდგენის შემდეგ დამსწრე ორგანიზაციებმა მარტის თვეში ჩატარებულ აქტივობებსა და აპრილის თვეში განსახორციელებელ გეგმებზე ისაუბრეს. ჩვეულებრივ ფორმატთან განსხვავებით, დღეს ჩვენი შეხვედრა იმითაა გამორჩეული, რომ მოგეხსენებათ, ქუთაისის განვითარების საშუალოვადიანი სტრატეგია იქნა ქუთაისის მერის მიერ მომზადებული. ჩვენს მიერ უკვე შესაბამისი რეკომენდაციები, ვთქვათ, კონცეფციის რუკობისათვის უკვე წარედგინა შესაბამის სამუშაო ჯგუფს, რომელშიც ასევე ჩვენი ფილიალი მონაწილეობს წევრის სტატუსით და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებსაც მოუწოდეთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად მათ მიერ მოხდეს ეს ყველა მიმართულებები, რაც ჩადებული ამ კონცეფციაში სრულყოფა, რათა ეთხედა სამუდამოდ ქალაქს გააჩნდეს ჯერ საშუალოვადიანი და შემდეგ უკვე შემდეგ ეტაპზე გრძელვადიანი განვითარების სტრატეგიული გეგმა. მუნიციპალიტეტის მერია ამუშავებს ქალაქის განვითარების სტრატეგიას. ეს არის საშუალოვადიანი დოკუმენტი ქუთაისი 2020 შეიძლება სპირობითი სახელწოდებით, რომელშიც ასახული არის ყველა ის ის თქვათ მიმართულება, რომელიც სავარაუდოდ უნდა იქნას გათვალისწინებული ქალაქის მომდევნო განვითარებისათვის. აქ განსაზღვრული არის განვითარების მიზანი და ძირითადი ამოცანები, შეიძლება ითქვას ძირითადი ფუნქციები, სტრატეგიული მიმართულებები და თითოეული სტრატეგიული მიმართულების ფარგლებში დაგეგმილი პროექტები, რომელთა განხორციელება საბოლოო ჯამში მიზნის მიღწევა უნდა უზრუნველყოს. ჩვენი ამოცანა არის, რომ ამ ეტაპზე შემუშავებული კონცეფცია მაქსიმალურად გავაცნოთ საზოგადოებას, დოკუმენტი გამოქვეყნებულია, თითოეული მოქალაქის მოსაზრება ჩვენ ყურადღებით გავეცნობთ და საბოლოო ვერსიის დამუშავებისას აბსოლუტურად გავითვალისწინებთ. ნებისმიერი ქალაქისთვის მნიშვნელოვანია, რომ მას ჰქონდეს სტრატეგიული განვითარების გეგმა, იმიტომ რომ ეს გვაძლევს საშუალებას ყველას მოქალაქეს ვიცოდეთ, საიდ მიემართება ქალაქი და როგორ განვითარდება და რა წვლილი უნდა შევიტანოთ მის განვითარებაში. თუმცა აღნიშნულ სტრატეგიაში ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებს და კონკრეტულად მე მაქვს გარკვეული შენიშვნები, განსაკუთრებით არ არის კარგად წარმოჩენილი თვითმმართველობის განვითარების კუთხით მოსაზრებები, ანუ რამდენად თვითმმართველობა მიუწვის იმისთვის, რომ იყოს უფრო გამჭირვალე მისი მუშაობა და ანგარიშვალდებული მოსახლეობასთან და მოსახლეობის ჩართულობის კომპონენტი არ არის ძალიან ძლიერა წარმოჩენილი.